საჩხერეში პრობაციის სამსახურის განახლებული ოფისი გაიხსნა რაიონის 173 პრობაციონერს დღეიდან აუცილებელ რეგისტრაციას თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილ შენობაში გაატარებენ. შენობა საჯილო აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების მინისტრმა გახსნა. მოგვიანებით ხათუნან კალმახელიძემ პრობაციონერსაც შეხვდა, რომელიც ბენზინ გასამართ სადგურ ვისოლში დაასაქმეს. მას სამსახურის შოუნაში საქველმოქმედო ფონდი ცხოვრების ახალი გზა დაეხმარა. ჩვენი სამინისტრო ერთზოდ იურიდიული დახმარების სამსახური მზად არის ნებისმიერ დროს და ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით გაუწიოს უფასო კონსულტაცია და უფასო იურიდიული დახმარება საქართველოს ყველა მოქალაქეს. აქვე მინდა აღნიშნო, რომ დღეს გავხსენით ახალი პრობაციის ოფისი და ამჯერად საჩხერეში. ეს ოფისი მოემსახურება ამ რაიონის დაახლოებით 170 პრობაციონერს და დიდ როლს ითამაშებს მათ საზოგადოებაში რესოციალიზაციის და რეინტეგრაციის პროცესში.